კუკა რაჩა ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრში ხვალიდან დიდ დარბაზში წარმოდგენილი იქნება სპექტაკლი, რომელიც რეჟისორმა ოთარ ბაღათურიამ მრავალი წლის შემდეგ აღადგინა. სპექტაკლი კუკა რაჩას დამდგმელი რეჟისორი შალვა გაწერელიას ხსოვნას ეძღვება. კუკა რაჩა დუმბაძის თეატრში მესამედ იდგმება და მასში ახალგაზრდა მსახიობებთან ერთად ძველი თაობის მსახიობებიც ითამაშებენ. მოზარდ მაყურებელთა თეატრის ფოიეში ხვალ შალვა გაწერელიას ხსოვნისადმი მიძღვნილი გამოფენაც გაიმართება, სადაც წარმოდგენილი იქნება ფოტო საარქივო მასალა, აფიშები, სპექტაკლის მაკეტები და ესკიზები. პასუხისმგებლობა მაქვს დიდი, იმიტომ რომ ძალიან კარგმა არტისტებმა ითამაშეს ეს როლი, როგორც კინოში, ასევე თეატრში. უშუალოდ ვინც ეხლა აღდგენაზე მუშაობს, ბატონი ოთარ ბაღათურია თამაშობდა მურტალოს ჩვენთან, ჩვენ თეატრში და ნუ ფანტასტიკური იყო და ხა მე ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ როგორ გამომივა ყველა მაგაზე, რა თქმა უნდა. პასუხისმგებლობა ძალიან დიდია და იმედია კარგი გამოვა და ნახოთ მაყურებელი შეაფასებს. რთული, მაგრამ საინტერესო იყო. მე პირველად ვიმუშავე ბატონ ოთარ ბაღათურიასთან და ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ პირველ რიგში ის რომ მსახიობი იყო, ყოველთვის ეტყობოდა და რეჟისორის ამპლუაშიც მაინც მსახიობი რჩებოდა და ძალიან გამგები იყო არტისტების მიმართ. ეს არის შალვა გაწერილია სპექტაკლი. ძალიან სული და გულით მოვინდომეთ, რომ ეს სპექტაკლი გამოსულიყო ისეთი, როგორც მას უნდოდა, იმის სული არ დაკარგულიყო და ფიქრობ, რომ მივაღწიეთ ამას, არ ვიცი, ამას მაყურებელი განსჯის.